ელიტ მოდელ ლუკის ქვემო ქართლის ფინალში გამარჯვებული უკვე გამოვლენილია. 20 გოგონას შორის 9 კაციანმა ჟიურიმ ნატა დემეტრაშვილი გამოარჩია. საკმაოდ რთული იყო, რადგან მათ სულ 2 დღე ჰქონდათ პრაქტიკულად მოსამზადებლად და ამ 2 დღეში ჩვენ უნდა დაგვენახა პოტენციალი და ჩვენი შევძელი და გოგონებმა შეძლეს, რომ მაქსიმუმი ეჩვენებინათ დღეს. ჟიური იყო თითქმის ერთსულოვანი, ჩვენ ერთსულოვნად მივიღეთ გადაწყვეტილება გაიმარჯვა მეორე ნომერს. კომპანია ზარაფხანამ კი 4 თოლს გადასცა სამახსოვრო საჩუქრები. 15 წლის გამარჯვებული რუსთავის მე-17 სკოლის მოსწავლეა. ქვემო ქართლის ფინალში მიღწეული წარმატების შემდგომი ეტაპი 24 მაისს თბილისში გამართული ელიტ მოდელ ლუკის ფინალური კონკურსია. ემოციით ვარ დატვირთული, რა თქმა უნდა. არ ველოდი, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი გოგონები იყვნენ, დიდი კონკურენცია იყო და ძალიან გამიხარდა. ქალაქ რუსთავის შემდეგ კასტინგი თელავში, გორში, ბათუმში, ზუგდიდში, ქუთაისსა და თბილისში გაიმართება. 24 მაისს ელიტ მოდელ ლუკის ფრანგი წარმომადგენლის რჩეული საერთაშორისო კონკურსზე გაემგზავრება. მორიგ ტურებში მონაწილეთა მსურველთათვის განცხადების მიღება 30 აპრილამდე გრძელდება.